მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, პოლიტიკური რუკა ნინო ნებიერიძესთან ერთად პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას. ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც ნამდვილად მნიშვნელოვანია და რომელზედაც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ დღეს და არაერთხელ მოგვიწია ამბოლ დროს ამ თემაზე შეჩერება, ეს არის განათლება და პანდემია. Როგორც ვიცით, ვისაც შეგყავთ ლოგიკურია, განსაკუთრებით ატუხებს ის შეჩერებული სწავლის პროცესი, რომელიც სამწუხაროდ პანდემიის გამო არის გამოწვეული. Და ქალბატონი მაია წიტიშვილი, ქალაქ ქუთაისის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსი მოვიწვიოთ დღეს გადაცემაში, რომელიც ჩვენთან ერთად ისაუბრებს ამ თემაზე. მოგესალმებით, ქალბატონო მაია. Როგორ ახართ? Მე ვიცი, რომ ახლა ისევე როგორც ძალიან ბევრ სფეროში განათლების სისტემაშიდაც არის უქმე დღეები, ლოგიკურია პანდემიიდან გამოწვეული. Რა ვითარება ამ წუთას საქართველოში და კონკრეტულად ჩვენთან? Სალამებით ქალბატონო, მე სალამები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში მიულოცავ დღევანდელ დღეს, გიორგობას, ყველას ფარავდეს დღევანდელი დღის მადლი. ბწკინვალე აღდგომა გავიარეთ, ასევე მიულოცავ ყველას და ამავდროულად ქუთაისობას, ჩვენს ქუთათურებს და ჩვენს ყველა ძვირფას ადამიანს. მოგახსენებათ, საგანმანათლებლო სფეროში ნებათაღელვა არა მარტო ჩვენ სფეროში ზოგადად ყოველი მიმართულებით არის, მაგრამ ნამდვილად საყურადღებოა ჩვენი კუთხით. ფაქტიურად ჩვენ სასწავლო პროცესი 2020-2021 წლის თვენახევარი ვისწავლეთ საკლასო ოთახებში და მერე უკვე გადავერთეთ ეტაპობრივად გადავდიოდით დისტანციურ სწავლების ფორმატზე, შემდეგ უკვე სრულად მოგვიწია გადასვლა და ძალიან რთული აღმოჩნდა როგორც დაწყებითი საფეხურებისთვის ეს ყოველივე, ასევე თითეული მოსწავლისთვის, რომელსაც გარკვეულწილად ჰქონდა რიგი პრობლემები და ძალიან ბევრი გამოწვევებით დადგა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. Დღეს მდგომარეობით ჩვენ ფაქტიურად პირველი სემესტრის სრულ დისტანციურ ფორმატზე ვისწავლეთ და ამ ფორმატში მოხდა დასრულება სასწავლო პროცესის. ამ ხნის განმავლობაში სამინისტროს მხრიდან მიმდინარეობდა აბსოლუტურად ყველანაირი მობილიზება იმისთვის, რომ ჩვენ მეორე სემესტრი შეხვედრილიყავით სასწავლო პროცესს უფრო მეტი შემართებით, უფრო მეტი მობილიზებული და თუკი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ იქნებოდა რეკომენდაცია, რომ ჩვენ სასწავლო პროცესი გაგვეგრძელებინა საკლასო ოთახებში, ამისთვის აბსოლუტურად ყველანაირი მზაობა იყო სამინისტროს მხრიდან. სკოლები უკვე აღიჭურვა, როგორც პირველ ეტაპზე ჩვენ ჯერ კიდევ აგვისტოში მოვახდინეთ სრულად სკოლების აღჭურვა შესაბამისი ინვენტარებით, ასევე შესაბამისად იმ მოწყობილობებით, რომლებიც მნიშვნელოვანი იყო, სადეზინფექციო ხსნარები, პირბადები და ასე შემდეგ. ყველა სკოლამ გაიარა შრომითი ინსპექტორების სამსახური, რომ ნებართვა ქონოდა ჩვენ სასწავლო პროცესის გაგრძელებისთვის და ანალოგიური პროცესი განახლდა შემდგომ უკვე დეკემბრის ბოლოს, რომ ჩვენ იანვრი და როდესაც უკვე შევძლებით სკოლაში დაბრუნებას, ეს პროცესი ისევ ყოფილიყო თავიდან მოკლედ შესწავლილი და განახლებული. ჩვენ გაგვიმართლა მოკლედ ეს ნაკადი, დავიწყეთ უკვე მეორე სემესტრის საკლასო ოთახებში და მინდა გითხრათ, რომ პირველი ეტაპი, უფრო აი პირველი თვის, პირველი ორი კვირა იყო ცოტა ნებათაღელვა, შიში და ძაბულობა. ეს ვისგან უფრო შეინიშნებოდა, შიში და ნერვიულობა? ალბათ სოციუმიც იყო ერთნაირად, მშობლები, კი ბატონო, გარემო პირობებიც ისე ერთნაირად მიდიოდა ფაქტიურად არჩევანის წინაშე, როდესაც დადგა მშობლები და კონდაქტი. თუმცა ეს არჩევანი ქონდათ მათ, ხო? შეიძლება სამინისტროს მიერ მოხდა შემოთავაზება იმისგან გამომდინარე, რომ შიშიც უკვე არის საფუძველი ისთვის, რომ მოსწავლე იყოს დისტანციურ სწავლების რეჟიმზე. ჩვენ გადავედით აი ამ ფორმატში, რომ ყოველ ოთხშაბათ დღეს მართვის საინფორმაციო სისტემის ვებ გვერდზე ხდება მშობლის მიერ, ანუ სურვილის შემთხვევაში, რეგისტრაცია მოსწავლის და მას შეუძლია რეგისტრაცია გააუქმოს მეორე კვირა, ვთქვათ მეორე ოთხშაბათს. ეს იმ შემთხვევაში თუ კი ონლაინ სწავლებას გადაწყვეტს. თუ კი გადაწყვეტს ონლაინ სწავლებას, რა თქმა უნდა, ანუ ეს არჩევანი მას ჰქონდა. მოგახსენებათ, არის არა მარტო ნებათაღელვა, იყო ბევრი მოსწავლე, რომლებიც ჩარჩა საზღვარგარეთ და მათვისაც ხელმისაწვდომი იყო ეს პროცესი, ასევე რომლებიც თქვა აი მათ რა ბედი ეწევათ, მათთვის რა გადაწყვეტილება არის გამოტანილი ის, ვინც ვერ დაბრუნდა ქვეყანაში ან გაუცდა რამოდენიმე თვე? აი სწორედ ისინი, ვინც დისტანციურად აგრძელებენ სწავლას, სამინისტრო მათ უღიარებს, ანუ ამ პერიოდს დისტანციური სწავლების. დისტანციურად ჩაერთვებიან ისინი ნებისმიერი ქვეყნიდან, არა აქვს მშობლებს, თავარია დაფიქსირდეს, ხო? თავარია, ეს ჩართულობა იყოს უწყვეტი,
თავარია საფუძვლიანად იყოს ის რომ ის ვერ ახერხებს ჩამოსვლას და ეს არ უნდა გაგრძელდეს ახლა რა თქმა უნდა რამოდენიმე ხანი და თუ კი აი ფაქტურად ეს წელი ჩვენ ჩაუთვალეთ იმ მოსწავლეებს რომლებიც საზღვარგარეთ არიან ჩაუთვალეთ მათ და ჩაუთვლით ასე რომ ვთქვა თუ კი ესრება და არაცდენს გამომდინარე იქიდან რომ ონლაინ სწავლება უნდა იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის სხვა ფაქტორი რომელიც საკლასო ოთახებში სწავლებას გულისხმობს და ჩვენ ფაქტიურად აი ეს პროცესი განვახორციელეთ, მინდა გითხრათ გამოწვევები რა თქმა უნდა იყო, მაგრამ აი ისე მოведით აი ამ ეტაპამდე უქმე დღეების გამოცხადებამდე ფაქტიურად ჩვენ შიდა გავრცელების მაჩვენებელი ქონდა ძალიან დაბალი და არც ხო, მაგრამ რაღაც ეტაპზე იყო, ხო? შიდა გავრცელება თვითონ სკოლებში რა დენიმე სკოლაში იყო და ზოგიერთი სკოლა ვიცი დაიხურა, ხო ხარცდები? იცით როგორ იყო? თავდაპირველად იყო ორი სკოლა, როდესაც საზღვარგარეთიდან ჩამოვიდა რამოდენიმე პედაგოგის შვილი, ან ოჯახის წევრი, ან თვითონ იმყოფებოდა და ასე შემდეგ, არდადეგების პერიოდის გასვლის შემდეგ უკვე მეორე სემესტრიო დაიწყეთ და მალევე მოგვიწია ორი სკოლის სრულ დისტანციაზე გადაყვანა, მხოლოდ 12 დღით, როგორც იყო რეკომენდაცია. შემდეგ უკვე დინამიკა შევინარჩუნეთ ამ ეტაპამდე, რომ ჩვენ ფაქტურად ყველა სწავლობდით სრულად და აღარ იყო იმის საჭიროება რომ სკოლები გადასულიყო სრულ დისტანციურზე, თუმცა ყოველ კვირაში ხდებოდა განახლება, ასე რომ ვთქვათ, ცვალებადობა სტატისტიკისა, იყო როდესაც კლასი გადადიოდა დისტანციურზე, იყო რამოდენიმე კლასი ქრჩებოდა, იყო როდესაც მთლიანად ჯგუფი თვითონ რეგისტრირდებოდა რომ მშობლები ახდენდნენ გადაყვანას და ერჩივნათ რომ გადასულიყო. ანუ მთლიანი ჯგუფებიც მოხდა ისე რომ გავიდა დისტანციურზე კი და აი უმეტესი სკოლა ჩვენ ჰიბრიდული მოდელით ვიყავით, ანუ შერეული ტიპის სწავლება იყო, ნაწილი იყო დისტანციურზე, ნაწილი იყო. კაპიტონ მაია, არ არის რთული ეს ჰიბრიდული, როდესაც ვთქვათ, რაღაც ნაწილისთვის მასწავლებელი მოდის სკოლაში და რაღაც ნაწილი ისთვის ონლაინ სწავლების რეჟიმს უმკლავდება, იმიტომ რომ ერთი მასწავლებელი ვიცით, რომ ჩვენ არა მხოლოდ ერთ ჯგუფში ასწავლის თავისი საგნიდან გამომდინარე, შეიძლება რამოდენიმე ჯგუფშიდაც იყოს განაწილებული. აი ზუსტად პრობლემაც ჩვენთან სწორედ ამ საკითხში იდგა, გამომდინარე იქედან, რომ როდესაც ხდება დაინფიცირება პირობითად ერთი მოსწავლის კონკრეტულად ერთ ჯგუფში, იქ შედის რამოდენიმე პედაგოგი, რომლებსაც ასევე შეხება აქვს სხვა ჯგუფებიდან სამასწავლებლოსთან და ასე შემდეგ, და როდესაც უკვე მასწავლებელი გადის იზოლაციაში და მასაც 10 დღე უწევს იზოლაცია, რომც არ დაუფიქსირდეს მას ვირუსი, ჩვენ ფაქტურად ვდგებით უკვე პედაგოგების დეფიციტის. ეს არის ძირითადი პრობლემა, თუ კი რამოდენიმე კლასის გადაყვანა ხდება დისტანციურზე თავისი პედაგოგებით, უკვე სკოლა საჭიროება შეიძლება აქედანაც დადგეს, რომ სრულზე გადავიდეს და ეს არ იყოს ის, რომ შიდა გავრცელება წავიდა და რაღაც პანიკური მდგომარეობა გამოიწვიოს ამ ყოველივემ, თუმცა, რა ვიცი, ესეთნაირად ბალანსდებოდა სიტუაცია სკოლაში, იყო რესურსი პედაგოგების და ვენაცვლებოდით მოკლედ ამ პროცესს, რომ ჩვენ ეს საჭიროება ბოლო დღემდე არ გქონია. რთული იყო ამ პროცესების მართვა, განსაკუთრებით თქვენთვის, ადამიანისთვის, ვისაც ძალიან ბევრი სკოლის ბედი გაბარიათ, ხო? და ხართ პასუხისმგებელი იქ სასწავლო ვითარება როგორ მიმდინარეობს და უნდა ყოფილიყო იმ დონეზე, რომ მშობელიც ყოფილიყო კმაყოფილი და რა თქმა უნდა შედეგიც მოსწავლეების სწავლის პროცესისა ყოფილიყო ისეთი, სავარაუდოდ, როგორც შეულებრივ სწავლების დროს იყო. იცით ქავატონ, რთული უფრო კიდე რბილად ნათქვამი სიტყვა, რთულესი არის ეს ჩვენთვის დირექტორებისთვის, პედაგოგებისთვის, დამეწუნეთ, ჩვენ ვართ პასუხისმგებელი ათასობით ბავშვის და 10000ობით მშობლის წინაშე. პროცესი, რომელიც მოგეხსენებათ რეკომენდაციების გათვალისწინებით, რომელიც პირბადის ტარებას, დისტანციას, ხელების დაბანის კონტროლს, რეგულირებას, ის რომ სკოლაში ყველაფერი იყოს იდეალურად და ზედმიწევნით, ამის მონიტორინგს კონკრეტულად რესურს ცენტრი ახორციელებს, სადაც ყავს 8 თანამშრომელი ფაქტიურად რუიდან კონკრეტულ მონიტორინგებზე სულ რაღაც 4-5 თანამშრომელი გადის, რომელმაც 38-ივე საჯარო სკოლაში უნდა მოახდინოს ამ პროცესების უზრუნველყოფა და მინდა გითხრათ და მადლობა მინდა გადაუხადოთ თითოეულ დირექტორს იმ მართლაც შრომისთვის, სადაც შევდივართ და გვიხარია, რომ სკოლა არის ამ მდგომარეობაში, თუ მცველი წერტილები, თუნდაც ის, რომ გარეშე პირთა შესვლა აკრძალულია,
ჩვენ თუ კი იმ პროგრამის დაქვემდებარებაში, რაც გულისხმობს ტესტირებას პედაგოგების და ყოველ ორ კვირაში სახელმწიფო უზრუნველყოფს, უფასოდ მოხდეს გატესტვა პედაგოგების და ჩვენ ამ ყველაფერს ვაკეთებთ ისევე მათივე უსაფრთხოების, ჩვენივე შვილების უსაფრთხოების. რამდენი ხანში ერთხელ ტესტებიან პედაგოგები? ყოველ ორ კვირაში, აი ზუსტად ყოველ ორი კვირის თავზე ხდება პედაგოგების გატესტვა. ჩვენ აი სკოლაში საწყის ეტაპზეც ესეთნაირად ვახდენდით, რომ შევსულიყავით აბსოლუტურად ყოველი უსაფრთხოება ყოფილიყო დაცული და ეს პროცესი შემდეგ გაგრძელდა და ძალიან კარგი შედეგიც არის, როდესაც ხდება და უზრუნველყოფილი არის თითოეული პედაგოგი და ამ დროს უკვე მოდიან ძალიან ბევრს და გული წყდებათ მშობლებს, რომ ვერ ხდება სასკოლო სივრცეში მათი შესვლა. ჩვენ ახლა ყველას ვერ მოვთხოვთ ტესტირების პასუხებს ან შედეგებს, აქვს თუ არა მას ეს პროცესი გავლილი, ხოლო ჩვენ როდესაც უკვე შიგნით ვავალდებულებთ პედაგოგებს, რომ მათ გაიკეთონ ეს ყოველივე, უხერხული მომენტიც არის ამ დროს, როდესაც შეუშვათ უცხო პირი არ არის, შეიძლება მშობელი ისიც ჩაოლებრივი მონაწილე არის ამ სასკოლო სასწავლო პროცესში, მაგრამ ძალიან მოწიწებით ვექცევით მოკლედ ამ პროცესებს და მე როგორც ორი მოსწავლის მშობელი ნამდვილად ვთვლი, რომ ეს ძალიან კარგია, რომ ახლა არ ხდება მშობლების აქტიური შესვლა სკოლაში. მე მაქვს სატელეფონო კავშირი მასწავლებელთან, ინტერნეტითაც წვდომა ჩვეულებრივ, რადგან პირველ კლასელია ბავშვი განსაკუთრებით მასთან, და იგივე ვითარება მაქვს მე-11 კლასელთანაც, დამრიგებელს უკავშირდები, ასე რომ ეს არ ამგონია, თუ ძალიან ესეთი ემოციები არა გაქვს მშობელს, იყოს ცუდი, იმიტომ რომ გაქვს დამრიგებლის ნომერი და შეგიძლია დაუკავშირდე. შესაძლოა არც ერთი მასწავლებლისგან არასდროს არ მსმენია ან გადახლა ან დაწუწუნება, რომ თქვათ დაიღალა და მშობლებთან ურთიერთობაც თქვათ მისთვის რაღაც დამატებითი რუტინაა. ამ მხრივ ნამდვილად ჩვენ დაღლის პრობლემა არ აქვს მშობლებს. ეს მე მგონი მეპირა ამოვიღოთ ეს ტერმინი ამ შემთხვევაში და ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, პედაგოგებისთვის უფრო მეტად რთული არის, უფრო მეტი ინფორმირებულება ხდება მშობლების, უფრო მეტად ყურადღებით არიან თითოეული მოსწავლის მიმართ. თუნდაც ის რომ აი უბრალოდაც რომ თავი შეუძლო დიგრძნოს მოსწავლემ, მაშინვე სხვა ფიქრი გიჩდება, სხვა განცდა გიჩდება და სწრაფად რეაგირებადი ხდება. სხვა შემთხვევაში შესაძლებელია თავი მტკივა, ცუდა თავარ მოწყენილი ვარ, შესაძლებელია აი გვეთქვა რომ ბავშვის სიზარმაციდან გამომდინარეობს და არ მიგვექცია ყურადღება, დღეს უფრო გასმაგებული ყურადღება ამ ყოველაფრისთვის საჭირო. ქაბიტონო მაია, რა კითხვა მინდა დაგისვათ, რადგან ახლა მე სკოლაში ვერ შევდივარ როგორც მშობელი, არ ვიცი და მინდა გკითხოთ. აი ექთანი თუნდაც სკოლას ამწუთას თუ ყავს რეალურად სკოლებში, თუ არის დაშვებული სამედიცინო რაღაც განხრით ადამიანი, რომელიც დაეხმარება, პირველად დახმარებას გაუწევს, თუ კი ვთქვათ ბავშვს რაიმე ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემა აქვს. ქალბატონმა იყო პროგრამა, რომელიც უშუალოდ ექიმის შესვლას გულისხმობდა სკოლაში, რომელიც საჭიროებდა შესაბამის აღჭურვილობას, შესაბამისი ფართი და ასე შემდეგ, უნდა აკმაყოფილებდეს სკოლაი ამ მოთხოვნებს და ჩვენთან 13 სკოლა არის ამ ეტაპზე, სადაც უშუალოდ ექიმის შტატი არის. ასევე გვაქვს დაახლოებით 10 სკოლამდე მოლოდინი უკვე და ფაქტიურად რამოდენიმეს დაუმტკიცდა შტატები, სადაც და ყველას მიეცა უკვე იმის საშუალება, თუ კი სკოლას აქვს ფინანსური რესურსი, თუ არა და ამ ეტაპზე სამინისტრო უზრუნველყოფს დამატებით ფინანსების გამოყოფას, აიყვანოს ექიმი ან ექიმის დამხმარე, მაგრამ ყველა სკოლა არის აღჭურვილი ცხელების ოთახით და სადაც შეიმჩნევა პირველად დახმარებისთვის აუცილებელი, ასე რომ ვთქვათ, მოსწავლისთვის ხდება 112-ზე დარეკვა, სასწრაფოზე გადაცემა და ასე შემდეგ. ანუ ქონიათ ასეთი შემთხვევები ამ წლის განმავლობაში, როდესაც სკოლაში ბავშვი ვთქვათ კოვიდით აღმოჩნდა, რომ სიმპტომები აქვს და გამოიძახეთ სასწრაფო დახმარება? სიმპტომები იყო ტემპერატურა, როდესაც მშობელმა დატოვა და აღმოჩნდა ტემპერატურა, ან მოვიდა მაღალი კლასელი სკოლაში და აღმოჩნდა ტემპერატურა, თუმცა საბედნიეროდ კოვიდი არ დადასტურებიათ და ეს იყო სხვა ფორმით გამოხატული მოსწავლეში. დღეს მდგომარეობით სულ რაღაც ერთი კვირა ასევე დაიწყო აცრები, ჩვენ უკვე პედაგოგები 55 წლის ვინც არიან ნებაყოფლობით, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრმა გამოთქვა სურვილი და ეს პროცესი ჩვენთან უკვე 28 აპრილს დასრულდა და ეს დინამიკაც რა თქმა უნდა იქნება შენარჩუნებული, გაგრძელდება შემდგომში, მსურველებიც გადიან რეგისტრაციას და ეტაპობრივად ეს საკითხიც უახლოეს ხანებში იქნება მოწესრიგებული ყველანაირად, რომ მათი ჯანმრთელობაც იყოს და შემდგომში უკვე თითოეული მოსწავლისიც.
ასევე აი ამ ურთულეს ფონზე მინდა გითხრათ, მიმდინარეობს ახალ მსურველთა რეგისტრაციები პირველ კლასელთა, რომლებიც 2021-22 წლისთვის შემოვლენ და შემოაღებენ ჩვენი სკოლის კარებს. ვიმედოვნებ, რომ შემოაღებენ ნამდვილად სკოლის კარებს და გავავრცელებთ. ისე როგორც მათ და მათი ოჯახის წევრებს გაუხარდება მთელი ემოციებით და სიხარულით, ზეიმით, როგორც ყველა სკოლას ჩვეოდა ხოლმე. ნამდვილად უკვე სანატრელი გაგვიხდა ეს პროცესი და სექტემბრისთვის ფაქტიურად შაშანო 3000-მდე პირველმა კლასელმა შემოაყო ქალაქ ქუთაისში ჩვენი სკოლის კარები. დღეს მონაცემებით უფრო მეტი უნდა იყოს ნაკადი, იქიდან გამომდინარე, რომ 28-ში უკვე დასრულდა დედმამიშვილების რეგისტრაცია. საკმაოდ მატება არის და ძალიან სასიხარულოა, არა მარტო ჩვენი ქალაქისთვის, უკვე ჩვენი ქვეყნისთვის. და 13 მაისიდან უკვე იწყება პირველ კლასელთა რეგისტრაცია, საყოველთაო რეგისტრაცია წოდებული, რომელიც მიმდინარეობს უშუალოდ ელექტრონულად და ხდება მშობლის მიერ დარეგისტრირება, რომელიც გასტანს 5 ივნისის ჩათვლით. და მე მინდა ყველა მოსწავლეს, ყველა მშობელს უსურო მათთვის სასურველი არჩევანის გაკეთება, წარმატება ქონდეს და გვესწავლოს ერთად სექტემბრიდან სასკოლო გარეთ. აუცილებლად. მოდით, რადგან ჩვენ საუბრობთ ახლა პირველ კლასელთა რეგისტრაციაზე, ეს ჩამონათვალით, რომ ინფორმაციას მივაწოდოთ, რომელიც სხვადასხვა წყაროების მეშვეობით კი მიეწოდება, მაგრამ დღეს გადაცემაშიდაც რომ გავუმარტიოთ მშობლებს, ვისაც არ აქვს ინფორმაცია, რა საბუთებია საჭირო ან რა ნაბიჯები იმისათვის, რომ პირველ კლასელი დარეგისტრირდეს სკოლაში? ჩვენ დედმამიშვილების რეგისტრაცია დავასრულეთ, სადაც იყო აუცილებლად წარედგინა, 28-ში დასრულდა, უნდა წარედგინათ ნოტარულად დამოწმებული დაბადების მოწმობა, მშობლის განცხადება, დედმამიშვილების დაბადების მოწმობა ნოტარულად დამოწმებული. მაგრამ ძალიან ბევრმა მოგმართა შემდგომში, აი ვიღაცას დაუგვიანდა დოკუმენტების მიტანა, ვიღაცისთვის არ იყო ცნობილი თუ რეგისტრაცია იყო საჭირო და ეგონა რომ ეს ბუნებრივად და ავტომატურად ხდებოდა, და მე მინდა მათ ვუთხრა, რომ ცელებელი არის უკვე ეს პროცესი, რომელიც კონკრეტულად მეორე ეტაპს მოიცავს დედმამიშვილების რეგისტრაციას. ჩვენ მას უკან ვეღარ დავაბრუნებთ და ვეღარ დავეწევით, მოკლედ ასე რომ ვთქვათ, შესაძლებელია მან უკვე თავიდან გაიაროს რეგისტრაცია საყოველთაოთი და შეწყვეტონ 13-დან საყოველთაო რეგისტრაციით მოახდინონ თავიანთი შვილები, და თუ კი ეს პროცესიც მათთვის ვერ იქნება მოკლედ სასურველი შედეგის მომტანი, შემდეგ უკვე ჩვენ მეოთხე ეტაპი გვაქვს, როდესაც ხდება როგორც გამოთავისუფლებული ადგილების რეგისტრაცია, ასევე დარჩენილი მოსწავლეების რეგისტრაციის, და შესაძლებელია უკვე ამ პროცესს ატევნოს თვალიან, ეს უკვე მეოთხე ეტაპი იქნება. რაც შეეხება დოკუმენტების ჩამონათვალს, მაშინ როდესაც უკვე მოხდება მოსწავლის დარეგისტრირება, ჩვენ ვფიქრობთ 5 ივნისს დამთავრდება რეგისტრაცია, შემდგომ 10 დღის ვადაში, აი პირველ ივნისამდე ჩვენ გვაქვს საქმის წარმოება ელექტრონულად სამინისტროს მიერ განსაზღვრული. ვფიქრობ, თუ კი პანდემია როგორ განვითარდება, არ ვიცით ხო წინასწარ, იქნება შემცირებული და ჩვენ მოგვეცემა მუშაობის განახლება ჩვეულებრივ რეჟიმში, მაშინ აუცილებელი იქნება განცხადებები წარადგინონ მათთვის უკვე დარეგისტრირებულ სკოლებში. ხოლო თუ კი ეს პროცესი იქნება ისევე როგორც ახლა ვართ, ნახევრად დისტანციურ ფორმატზე ჩვენს სამუშაო განრიგიც მორიგეობით გვაქვს, მაშინ მათ ეძლევათ საშუალება სკოლის ელექტრონულ ფოსტაზეც გადააგზავნონ როგორც განცხადება, ასევე დოკუმენტები, ან გააგზავნონ ჩვეულებრივად საქალაქთაშორისო პოსტით. დიახა, ქალბატონო მაია, გამოცდები არის რამოდენიმე სკოლაში თითქმის ყოველ წელს. ყველა სკოლაში ერთნაირად არ არის, ხო? სხვადასხვა კლასებში. გამოცდების პროცესები როგორ არის? და შემდეგ უკვე დამამთავრებულ კლასებზედაც რო ვისაუბროთ. გამოცდების ეტაპი, რომელიც მიმდინარეობს რამოდენიმე სკოლა აქვს როგორც შემაჯამებელ წერებს ეძახით ან საფეხურის დაძლევის კუთხით გარკვეული შეფასების პანდემიის გამო თუ შეიცვალა რაიმის ამ ეტაპისთვის ჩვენ გამოცდები აი მაგალითად 51 საჯარო სკოლაში, სადაც ყოველ წლიურად ტარდებოდა საფეხურის გამოცდა, შარშან სამწუხაროდ ვერ ჩატარდა, იმდენად ძლავრი ფონი იყო პანდემიდან გამომდინარე. წელს ჩვეულებრივად ჩატარდა, რა თქმა უნდა, ყველა ამ რეკომენდაციის დაცვით. ასევე ჩატარდა ეროვნული ოლიმპიადაც, რომელიც მოიცავდა ზუსტად იმ
რეგულაციებს, რომელიც შესაძლებელია სასწავლო პროცესის დროს დაიცვას მოსწავლემ. მთავარი იყოს დაცულის დისტანცია, ის პირბადე ვთქვა და ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც უკვე თითოეულმა ადამიანმა იცის. Და არანაირი პრობლემა დღის მდგომარეობით არ აქვს, ანუ ჩვეულებრივ რეჟიმში ჩვენ გვაქვს უფლება და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა იმისი, რომ ეს პროცესი წარიმართოს და წარმართოს სკოლა, ასე რომ ვთქვა, თავისი გარემოებიდან გამომდინარე. დამონთავებულ კლასებში რა ხდება წელს? დამთავრებული კლასებში გამოცდები ჩვენ კონკრეტულად აღარ გვაქვს, ისე რომ სატესტო გამოცდები აღარ გვაქვს. მოსწავლეებს ექნებათ საშუალება, ანუ ფაქტიურად საფეხურის დაძლევით თუ კიში და რაღაც შემაჯამებელი წერები მათაც ექნებათ, რა თქმა უნდა, და დანარჩენი ესე სკოლას მიეცა უკვე იმის საშუალება, ვინაიდან 6 დღე ფაქტიურად ერთი კვირა არის სასწავლო პროცესის და მესამე თაობის სასწავლო გეგმის მიხედვით სკოლამ თავად შესაძლებელია გადაწყვიტოს და უზრუნველყოს, ვთქვათ, 20 მაისს ვამთავრებდით ჩვენ მე-12 კლასელების სასწავლო პროცესს, ერთი კვირით შემდეგ დაამთავრებენ, ვთქვათ, ამ სასწავლო პროცესს, თუ მათ აქვთ უკვე მზაობა იმისთვის და გავლილი აქვთ მათ ყველა ის პროგრამული მიმართულება, რომ ჩვეულებრივად ისე 20-ში დამთავრდეს სასწავლო პროცესი მე-12 კლასელებისთვის და შემდეგ მოემზადებიან ეროვნული გამოცდები. კარგი, მე-12 კლასელები 20-ში დაასრულებენ, პირველ კლასელებიც მგონი ამ პერიოდისთვის, ხო? დანარჩენები 15 ივნისამდე, როგორც ქონდა ჩვეულებრივად სასწავლებლად. და ჯერჯერობით პანდემიის გამო ჩვენ შეჩერებულებივართ 13-მდე, ხო? თუ 14-ში დაბრუნდება. დიახ, ჩვენ 14-ში უკაცრავად 13-ში განვახლებთ სასწავლო პროცესს. აი, თუ კი პანდემიის გამო, ვთქვათ, დაავადებულთა რაოდენობა საქართველოს მასშტაბით იმატა, ვთქვათ, რაღაც შეიცვალა, ამ შემთხვევაში, რასაც განათლების სამინისტრო გადაწყვეტს, ალბათ ცვლილებებიც იმის მიხედვით იქნება, ხო? რა თქმა უნდა, განათლების სამინისტრო აბსოლუტურად დამოკიდებულია აი ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებზე. თუ კი პანდემია იქნება ისევ იმ სიმძლავრით, როგორაც უკვე ამ ბოლო პერიოდებში იქნა გავრცელებული, მე ვფიქრობ, რომ მაშინ მოგვიწევს დისტანციურ რეჟიმზე დარჩენა, მაგრამ ეს ჯერჯერობით ვარაუდი. დიახ, ძალიან საინტერესოა ის, რომ აი ამ ერთმა წელმა ფაქტიურად შეცვალა მასწავლებელთა ცხოვრებაც. ცხოვრება, დამოკიდებულება თავის პროფესიისადმი და ბევრი მასწავლებელი აქტიურად ჩაერთო არა მხოლოდ სასწავლო პროცესში, არამედ მე მივადევნე თვალი და ვიცი, რომ საუკეთესო მასწავლებლის ტიტულისთვისაც ბრძოლობენ საქართველოს მთელი მასშტაბით მასწავლებლები, ხო, სადაც სკოლები არიან ჩართული აქტიურად. თქვენ ამის შესახებ რა შეგიძლიათ რომ ვთქვათ? დიახ, რა თქმა უნდა, აი როდესაც პედაგოგი არ არის მარტო მხოლოდ ასწავლოს, ისინიც არიან აქტიურად, როდესაც ისინი არიან აქტიურად ჩართული საკუთარი თავის წარმატებისთვის, ჩართულობისთვის, ეს უფრო ორმაგად შედეგიანია და უფრო მეტი სტიმული არის. მასალებთა სახლიც ყოველთვის დგას და აი ძალიან ბევრი სიახლეებით ანებიურებს დღეს უკვე მასწავლებლებს და ის თუნდაც ის გარემოება, რომ მასწავლებლის სტატუსი დღეს ძალიან სასურველი და დაფასებული გახდა აი იმ უდიდესი რეფორმის შემდეგ, რასაც ქვიოდა მასწავლებლების ჯილდოზე გაშვება, პრაქტიკოსი მასწავლებლების, აი ამ მდგომარეობის შემდგომში უკვე ყავს ჩვენ როგორც საუკეთესო დირექტორები, საუკეთესო და წარმატებული მასწავლებლები, ამ ყოველივეს უზრუნველყოფს მასწავლებელთა სახლი განათლების სამინისტროს ჩართულობით და ჩვენი მასწავლებლებიც და ჩვენი დირექტორებიც აქტიურად არიან ჩართულები, ყავს წარმატებული დირექტორები და პედაგოგები და რა ვიცი, ველოდებით კიდე გამოვლინებას, რომ უფრო მეტმა იაქტიუროს და ჩაერთოს და უსურებ ყველას წარმატებას. ტრენინგები, გადამზადებები, ეს ჩვეულებრივი პროცესები მიმდინარეობს, ხო, ამ პროფესიაში, ახლაც მიუხედავად იმისა, რომ პანდემია. კი ბატონო, აი ფაქტიურად ეს რეჟიმი გვაძლევს საშუალებას, ტექნიკური განვითარება ჩვენ არ შეგვიწყვეტია, უფრო მეტი ხშირი ჩართულობებია, უფრო მეტად თუნდაც ის, რომ გადავედით დისტანციურ ფორმატზე, შეიცვალა აბსოლუტურად სამუშაო სასწავლო პროცესის ყველა დეტალი და ყველა
ფორმატი, რომელიც საჭიროებას ხდიდა, რომ დროულად უნდა გადახდულიყავით ახალ საფეხურზე, რომელიც მოითხოვდა თვით განვითარებას პირველ რიგში, რაც არ უნდა კარგი მეგობარი, კარგი თანამშრომელი გყავდეს, არავის აღარ ცალია შენთვის, შენ თვითონ უნდა მართო შენი სფერო, შენი საქმე, შენი გაკვეთილი, მოკლედ ასე რომ ვთქვათ, და აი ამ პროცესებმა, იმ ჩართულობებმა, იმ მზაობამ სამინისტროების მხრიდან, რომლებმაც აქტიურად ჩაერთვნენ და აქტიურად ხელი შეუწყეს, აქ უკვე აღარ იყო ზემდგომი, ქვემდგომი ინსტანციები, აქ იყო ურთიერთთანამშრომლობა, აქ იყო ურთიერთმეგობრული დამოკიდებულება, სად გვიჭირს, სად რა საკითხებში გვინდა უფრო მეტად განვითარება, წინ წასვლა, და მე ვფიქრობ, რომ ამან ძალიან კარგი შედეგი გამოიღო, იმიტომ რომ ჩვენ პირველივე აი შარშან მეორე სემესტრიდან მარტიდან დაგვეწყო ჩვენ ეს პროცესები, მეტად ურთულეს გზაზე დავდექით, ძალიან ბევრს ეგონა, რომ ამას ვერ შეძლებდა და ფიქრობდა იმას, რომ შესაძლებელი გახდებოდა სკოლა და დაეტოვებინა მას, თუ კი ეს ესე გაგრძელდებოდა, მაგრამ დღეს უფრო მეტად აქტიურად 1000 პროექტებით, 1000 ჩართულობებით, გრანტებზეც ძალიან ბევრი მიდის და აი 1000 პროექტებში არიან ჩართულები, საკმაოდ წარმატებულები არიან და საკმაოდ რაღაც კარგიც გააკეთა, მოკლედ აი ამ ცუდმა პანდემიამ. ცუდმა პანდემიამ ნამდვილად, და სხვათა შორის მე ვიცი ქალბატონო მაია, რომ ბევრმა ასაკოვანმა პედაგოგმა, შედარებით ასაკოვანმა, რომელსაც მანამდე წვდომა და ასე რომ ვთქვათ აქტიური შეხება არ ქონდა კომპიუტერთან, ინტერნეტთან, ყველაფერი ისწავლა და შეძლო, რომ გამკლავებოდა აი ამ ონლაინ გაკვეთილების მეშვეობით ამ საინტერესო და ცოტა უცხო პროცესს გაკვეთილების ჩატარების. დიახ, ჩვენ ფაქტიურად არ იყო მოთხოვნა, აი ყველა საქმის პედაგოგი შესაძლებელია არ დასჭირვებოდა უშუალოდ აი ამ პროცესების მართვა, თუმცა გაუკეთებელი არაფერი არ იყო და როდესაც უკვე შევედით აი ამ გასაჭირში, მოკლედ ასე რომ ვთქვათ, ყველა აი ძალიან დიდი მონდომები, ძალიან დიდი თავდადებით გადადგეს ნაბიჯი და თქვენ რომ ჩვენ ამას შევძლებთ, ჩვენ ამას გავაკეთებთ და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ და გავაკეთებთ კიდეც. კი, ყველაზე რთული რა იყო პანდემიის დროს? როგორ ფიქრობთ, რომ შევაფასოთ ახლა თითქმის უკვე ზუსტად ერთი წელია გასული და ფაქტურად ერთი სრული წელი სასწავლო და რამოდენიმე თვე წინაწლიდან, ხო? მოგვიწია ამ პროცესებზე გადართვა. ყველაზე რთული რა იყო ამ პროცესებში და რა იყო პირველი, რამაც შეგაკრთოთ? შეგაშინდაც არ ვამბობ, იმიტომ რომ შეშინებული განათლების სისტემაში მე ამ დროს ნამდვილად არ მინახავს, პირიქით ერი პედაგოგები დავინახე. პირველი გამოწვევა, რომელიც ჩვენ დაგვიდგა, ეს იყო ინტერნეტთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც აი ამ მასშტაბურმა დატვირთვამ, ესე რომ ვთქვათ, ხარვეზი გაუჩინა ინტერნეტ მომსახურებას და ჩვენ შემდეგ უკვე სექტემბრიდან გადავედით ახალ პროვაიდერთან, დაიდო უკვე ახალი ხელშეკრულებები და უფრო გაძლიერებული ინტერნეტი მიეწოდა როგორც სკოლებს, ასევე შესაძლებლობა უფრო მეტად ქონოდათ მათ, რომ ჩართულიყვნენ თვითონ პედაგოგების შეღავათიანად საგაკვეთილო პროცესში, მაგრამ მოგეხსენებათ უფრო მეტმა წილმა დატოვა ქალაქი და გავიდა რეგიონებში, რეგიონებიდან მოსწავლეებს ძალიან უჭირდათ ჩართულობა, აქ იყო უკვე ყოველთვის იმის ჩივილი, რომ ინტერნეტი არის დაბალხარისხიანი, აი თიმსის პროგრამა, რომელშიც პირველ ეტაპზე ჩავერთეთ, აი ეჭედებოდა ხშირად, ნუ იყო რაღაც რო გაცდენები და აი რაღაც ნეგატიური განწყობა, რომ ეს ესე რა გაკვეთილები ჩატარდება, როგორ აუწყოთ ფეხს, ასე როგორ უნდა ისწავლოს მოსწავლე. აი ამის შემდეგ უკვე წამოვიდა, ნუ ესა კითხი ნელ-ნელა დაბალანსდა, მოკლედ შემდგომ იყო ის, რომ ბევრს არ ქონდა ტექნიკური საშუალება, ანუ კომპიუტერული მოწყობილება არ ქონდა, შესაბამისი მობილური ტელეფონი არც ოჯახს, თქვათ, არც მოსწავლეს, რომელიც შეძლებდა რომ პროცესში ჩართულიყო, ამანაც რიგი პრობლემები გამოიწვია, ხა მოგახსენებათ, ყველაფერი ფინანსებთან არის დაკავშირებული, სამინისტრო უზრუნველყოფს მხოლოდ პირველ კლასელთა და წარჩინებულ მოსწავლეთა და კომპიუტერებით უზრუნველყოფას, ჩვენგან იყო შემოთავაზება გარკვეულწილად, თუ კი ვინმეს აღმოაჩნდებოდა არსებული კომპიუტერი, რომლის შეკეთებაც მაინც იქნებოდა შესაძლებელი, თუმცა გამოჩნდნენ კეთილი ადამიანები, იყო ვორდუჟენი მაგალითად, იყო ჩვენი ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდანაც რამოდენიმე მოსწავლეს გადაეცა, თქვათ, კომპიუტერი და აი სადაც იყო მომართვიანობა და ძალიან უჭირდათ და აი შეძლების დაგვარად, მოკლედ, როგორც ქართველს
დღეს შეეფერება, ისე რომ ხელი შეუწყოთ ერთმანეთს, მაქსიმალურად ვიყავით ჩართულები. დღეს მდგომარეობით პრობლემები წამოვიდა მოსწავლეებში, ეს არის თვალთან დაკავშირებული პრობლემები, ძალიან ბევრი უჩივის უკვე ის, რომ ახლოს უწევთ ურთიერთობა დღის განმავლობაში, ფაქტურად მთელი დღე კომპიუტერთან უწევს მოსწავლეებს, თუ კი ვინმეს მცირე ოდენი მიზეზი ქონდა იჩინა თავი. და მას ასევე ხერხემალთან დაკავშირებული პრობლემებიც და ადგილობრივმა თვითმმართველობამ და ჯანდაცვამ შემოგთავაზა ძალიან კარგი პროექტი, რომელსაც ვფიქრობთ, როგორც კი დავიწყებთ სასკოლო სწავლას სასკოლო გარემოში, ჩვენ ამას ერთობლივად განვახორციელებთ. ეს იქნება როგორც პედაგოგების, ასევე მოსწავლეების აბსოლუტურად უფასოდ, პირველადი მოხმარების, ნუ პირველადი აუცილებელი მნიშვნელოვანი საკითხების გამოკვლევა, შესწავლა და შემდგომში უკვე შესაბამისი მომსახურების გაწევაც. ძალიან კარგი, ახლა რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ გაუცილებლად შემოგიერთდებით კიდევ რამოდენიმე წუთით და გეტყვით, რომ საუბრობთ განათლების სისტემაზე და იმ პანდემიაზე, რომელმაც სამწუხაროდ განათლების სფეროზეც ასახვა პოვა. რამოდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, დაგველოდეთ. ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდით, შეგახსენებთ, მე ნინო ნებიერიძე ვარ, თქვენ უყურებთ პოლიტიკურ რუკას, რომელიც ყოველ ხუთშაბათს საღამოს 7-ზე საინტერესო თემებით გიერთდება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ნებისმიერ დროს აქტუალურია და განსაკუთრებით პანდემიის დროს, არის განათლების სისტემა, იქ მიმდინარე ის ცვლილებები, რაც პანდემიამ გამოიწვია. ჩვენ სრული ნახევარი საათი ვისაუბრეთ ქალბატონ მაიაც კიტიშვილთან ერთად იმ ცვლილებებზე, რაც გამოიწვია პანდემიამ. ქალაქ ქუთაისის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსი ვყავს სტუმრად სტუდიაში და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ქალბატონ მაია, რაცაც არ გვისაუბრია, მაგალითად ჩემი შვილების სკოლა, მერვე სკოლა, ამ წუთას რეაბილიტაცია უტარდება მას და საკმაოდ მაყოფილები ვიქნებით, მე ასე მგონია, ძალიან მალე, იმიტომ რომ სარემონტო სამუშაოებს ვადევნებ თვალს, იქვე ვცხოვრობ, ნამდვილად არა ჩვეულებრივად მიმდინარეობს. ასეთი სკოლა არ არის მხოლოდ მერვე სკოლა ქუთაისში, მე ვიცი ხო, და პანდემიის დროს არ შეჩერებულა ეს სამუშაოები. ნამდვილად, მე მგონი ერთადერთი სფერო, რაც არ გაჩერებულა და რომელიც ჩაუხრელად აგრძელებდა თავიანთ სამუშაოებს, ესენი იყვნენ სწორედ ინფრასტრუქტურის წარმომადგენლები. მოგეხსენებათ, ჩვენ მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ ქალაქ ქუთაისში ვარემონტებთ ამ ეტაპზე 4 სკოლას და უახლოეს პერიოდში დაიწყება კიდევ 2 სკოლა. ჯერჯერობით დოკუმენტალურად დაგვიანდა, რადგან ისინი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა მასში გადიოდა. ამიტომ მოხდა ისეთნაირად, რომ ცოტა პროცესი გაიწელა, მაგრამ უახლოეს ხანებში უკვე ისინიც ჩაერთვებიან აღნიშნულ პროცესში. რაც შეეხება მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ ჩართული სკოლები არიან, რომლებსაც უტარდება სრული რეაბილიტაცია და ეს არის ძალიან სასიხარულო, ისევე როგორც ჩვენთან გარემოთ და 7 სკოლა, რომლებმაც ფაქტიურად ახალი იერსახე მიიღეს, ეს იყო მილენიუმის მიერ. ეხლა კიდევ 4 სკოლა შეემატება ქალაქს, რომლებიც იქნება სრულად რეაბილიტირებული. ნამდვილად საჭიროებდა ჩვენი სკოლების ინფრასტრუქტურა განახლებას და განახლებას, გამაგრებას და ასევე აი ამ კოსმეტიკურ სამუშაოებს. დანარჩენ სკოლებს რაც შეეხება, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ასევე ადგილობრივად თვითმმართველობის ბიუჯეტში გამოყოფილია სამინისტროს მიერ განათლების ჩვენი სკოლებისთვის მოკლედ კონკრეტულად თანხა, გარკვეულწილად რომელიც უნდა მოხმარდეს სკოლების ინფრასტრუქტურას. ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად შეიქმნა კომისია, რომლებმაც კრიტერიუმებად დავყავით სკოლის საჭიროება. მინდა გითხრათ, რომ ეს დიდი თანხა არ არის, რომელიც შეძლებს აი დიდი ფართო მასშტაბიანი სარემონტო სამუშაოების ჩატარებას, მაგრამ თუნდაც გვინდოდა, რომ არც ერთი სკოლა არ დარჩენილიყო და წელიწადში თითო კრიტერიუმით განსაზღვრული საკითხი მაინც მოგვარებულიყო სკოლაში. და რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ჩვენს მონიტორინგის დროს ვაკეთებთ პირველ ხაზგასმას სველი წერტილების მდგომარეობაზე და შარშან ყველა სკოლაში გარემოთდა სველი წერტილები, ასევე მოწესრიგდა გადახურვის სისტემა, მოწესრიგდა ბევრ სკოლაში ელგაყვანილობა, ძველი გაყვანილობა და ძალიან საშიშროებას წარმოადგენდა, იყო იატაკების პრობლემა და ანუ ეტაპობრივად აი ამ სკოლებში, სადაც ჩვენ დღეს სრულ რეაბილიტაციას ვერ ვაკეთებთ,
ვახერხებთ, რომ ყოველწლიურად ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც სკოლას უდგას დღის წესრიგში, იქნეს მოწესრიგებული. Და ჩვენ ფაქტიურად ალბათ აი ამ პროექტების ჩართულობით წელს კიდევ და მომავალში ჩვენ შევძლებთ, რომ ქუთაისში ყველა სკოლა გქონდეს სრულად რეაბილიტირებული და ეს პროცესი ძალიან ნამდვილად სასიხარულოა, იმიტომ რომ ყველაფერი მოქმედებს მოსწავლის განწყობაზე, სასწავლო პროცესზეც, ხარისხზეც და უფრო ყოველსა ჩვენს ჯანმრთელობაზე, ხო, როდესაც საკითხი ეხება მოწესრიგებულ და ჰიგიენურად სკოლებს. შესაძლოა მგონია, რომ აი თუნდაც მე რო სკოლის მაგალითზე, სადაც მოსწავლეთა რაოდენობა იმდენად დიდი არ არის როგორც სხვა სკოლებში და ასეთ სკოლებში თითქოს გარეუბნებში და თითქოს მოშორებით, აი როდესაც გარემონტდება, როდესაც ის იქნება ისეთივე ხარისხის ვიზუალურად და მოწესრიგებული კაბინეტებით, უფრო მიიზიდავს უბანში მცხოვრებ მშობლებს, რომ მიიყვანოს სწორედ სახლთან ახლო მდებარე სკოლაში და არატარონ თქვათ ქალაქის ცენტრში, რომელიმეში. აი ამის ბევრი მაგალითი არის, თუნდაც საფიჩხიაზე, ხო? და მე მიხარია, რომ იმ კარგ მასწავლებლებს, რომლებიც იქ არიან და არაჩვეულებრივ პედაგოგებს კიდევ უფრო მეტი მოსწავლეები ეყოლებათ. სხვადასხვა აი ამ რემონტის პროცესებში მე-19 სკოლაში გადანაწილდნენ მე-8 სკოლის ბავშვები და არის რამოდენიმე სკოლაში სწორედ ამის გამო ორი ცვლაც, ხო? სხვადასხვა ძალიან კარგად შეეწყვნენ და დაგეგმეს სწავლის პროცესი, ამასაც მივადევნე თვალი, იმიტომ რომ მე როგორც მშობელს ესეც მაწუხებდა, როგორ გადაეწყობოდნენ მეორე სკოლაში, ვთქვათ მე-19 სკოლის და მე-8 სკოლის ბავშვები ერთად. დიახ, მასპინძელი სკოლებით შევარჩიეთ, მაქსიმალურად შევარჩიეთ, გამომდინარე იქიდან, რომ ტრანსპორტით უზრუნველყოფა ფაქტიურად ჭირს ხოლმე რაღაც ტენდერები, დროისაკითხის სტრაფად ამ ყველაფრის განხორციელება, მაქსიმალურად რაც იყო შესაძლებლობა, მაგრამ გავითვალისწინეთ ის გარემოებაც, რომ მოსწავლეთა რაოდენობა რამდენი იყო მასპინძელ სკოლაში, დაიტევდა თუ არა ინფრასტრუქტურა და ეს ცვლები ყოფილიყო ყველაზე მეტი გაჭირვება, რაც ჩვენთვის ეს იყო, რომ დისტანცია როდესაც არ უნდა იყოს 1 მეტრი მოსწავლეებს შორის, ეს რა თქმა უნდა ნაკლებ მოსწავლეს სვამ ამ შემთხვევაში აუდიტორიაში და ძალიან რთული არის, რომ უკვე ორი რიცხოვანი თქვათ სკოლა ერთ შენობაში ყავდეს, თუმცა ეხა მოგეხსენებათ, ყავს მრავალრიცხოვანი სკოლებიც და 4-წლიანი სწავლება გვაქვს ამ სკოლებშიც და ესეც საკმაოდ ესეთი მაგალითია ჩვენთვის, მაგრამ ძალიან კარგად წარიმართა ეს პროცესი, ავეწყვეთ ამ პროცესსაც, რა თქმა უნდა ყველას უხარია და ყველა ითმეს და იჭირვებს. იქიდან გამომდინარე, რომ სექტემბრისთვის ფაქტიურად ყველას ახალი სკოლა ექნება და ანუ სექტემბრისთვის დასრულდება იქ სარემონტო სამუშაოები ასეთ სკოლებში. აი ფაქტიურად მათ აი გეგმის მიხედვით როგორც აქვთ ოქტომბრის ბოლომდე აქვთ, მაგრამ მაქსიმალურად ცდილობენ და მართლაც აი სწორედ არ შეჩერებულად გვახსენეთ ჩვენ პროცესები, რომ როგორმე მოვასწროთ და მოესწროს პროცესი, რომ სექტემბრისთვის ის იყოს, კი ბატონო, მაქსიმალურად კეთდება ყველაფერი და ვიმეტოვნებთ, რომ შემდეგ უკვე აი ამას ჩაბარება, გაექსპერტება უნდა მოხდეს შემოწმება და ასე შემდეგ და ეს ყოველივე დასრულდეს და აი რა მაინტერესებს, თუ იქნება ახალ გარემონტებულ სკოლებში დაცული და გათვალისწინებული ის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც პანდუსებს ეხება. აი ახლა გამახსენდა და მანამდე არც მიკითხავს თქვენთვის. თუ არის ეს გათვალისწინებული? ახალი პროექტის სკოლებში, რა თქმა უნდა, პანდუსი და ადაპტირებული საკითხები ყველა სკოლაში უნდა იყოს და უნდა მოწესრიგდეს ეს საკითხი და მით უმეტეს ამათში რა თქმა უნდა გათვალისწინებულია. ჩვენ არ ვიცით ხვალდაზე ვინ მოგვევა სკოლაში და ვინ გვეყოლება. მიუხედავად იმისა, თქვენ ახსენეთ, რომ რა თქმა უნდა გარე უბნის სკოლებთან დაკავშირებით გადინება ძალიან ბევრი ხდება მოსწავლეების და რა თქმა უნდა ეს სხვადასხვა გარემოებებიდან გამომდინარე ხდება და ჩვენ მაგალითმა გვიჩვენა, როდესაც რამოდენიმე გარეუბნის სკოლა გარემონტდა, თუნდაც მათ შორის მილენიუმის სკოლა, ყოველ თვეში, ყოველ წლიურად უკვე დაიწყო მატება და შეივსო სკოლა და ეს ძალიან კარგის მაჩვენებელია, რომ განიტვირთოს ქალაქის სკოლებიც და რატომ უნდა დაიხუროს უბანში სკოლა, ნუ პირობითად გაუგნეს და არ უნდა გვერდი აუაროს მოსწავლემ საკუთარ უბანში არსებულ სკოლას და ჩამოვიდეს ქალაქში, როდესაც მას სახლთან ახლოს აქვს და შეუძლია. ასევე პროექტში, რომელიც განხორციელდა სამინისტროს მიერ
უზრუნველ ყოფილია, რომ ყველა პედაგოგი უნდა იყოს სერტიფიცირებული, ყველა პედაგოგია გადამზადებული, ანუ ჩვენ მზაობა სხვადასხვა არ აქვს მნიშვნელობა, ვთქვათ, სად ვიქნებით, სად ვისწავლით, ეროვნულ სასწავლო გეგმა კანონის ზოგადი განათლების შესახებ აბსოლუტურად საქართველოს მთელ ტერიტორიაზე არის ერთნაირი და ერთნაირად ხორციელდება. კი, გეთანხმებით და ბევრად უკეთესი მასწავლებლები თუ მინახავს, ნაკლები ნამდვილად არა. პასუხისმგებელი ვარ ჩემ სიტყვებზე. ინფრასტრუქტურას რაც შეეხება, ყველა სკოლა მიუხედავად იმისა, რეაბილიტაციას გადის თუ არა იმ პროცესებს, ამწუთას ახერხებს და ცდილობს, რომ თავად ყოველთვის იყოს გამორჩეული და ინფრასტრუქტურა მოაწესრიგოს. ამ მხრივ თვითონ სკოლებიც არიან აქტიურად, ასე რომ ვთქვათ, ცდილობენ და თავიანთ ძალებს არიშურებენ. როგორ ახერხებენ ისინი ამას? მოგახსენებათ, აი მრავალრიცხოვანი მოსწავლეები, რომელსაც სკოლას ყავს, მათ თავიანთი ბიუჯეტიც აქვს და ხდება დანაზოგების გაკეთება. მიუხედავად იმისა, მთელი წელი ჩვენ ფართები გაიჯარებული აღარ გვქონდა და აკრძალვა იყო ამ მიმართულებით. სკოლაში აღარ არსებობდა გარკვეულად წრეები, მოგეხსენებათ, როგორც სასპორტო, ასევე ცეკვის და სხვადასხვა დანიშნულების არაფორმალური განათლების მიმართულებითაც ჰქონდა შეჩერებული და ამან სკოლებს გარკვეული წილად დანაკლისი განიცადა ბიუჯეტის მხრივ, თუმცა ის დანაზოგები, რომლებიც თქვათ რიგ სკოლებს აქვს, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ყოჩაღი ხელმძღვანელები ყავთ და ძალიან კარგი ხელმძღვანელები არიან და ერთმანეთს ესე რომ ვთქვათ კეთილსაქმეებს შეიჭიბრებიან და უნდათ რომ მათი სკოლები მე ნებისმიერ დროს, როდესაც შესაძლებელია, დამირეკო სამინისტრომ, რომ მოდის მონიტორინგი, რომელიც ჩვენთვის წინაც არ არის ცნობილი და მეუბნება, რომ ერთ-ერთი სკოლა, როგორც ვთქვათ გარეუბანში, ცენტრალურ ვთქვათ ქალაქში უნდა მაჩვენო, ვთქვათ 2-3 სკოლა, შემდეგ აგრძელებენ გზას სხვა რეგიონებში და ქალაქშიც უფრო მეტის ნახვა უწევთ ხოლმე, როდესაც შემოივლიან. აი არ მეშენია და მაქვს სკოლები, რომელთაც თამამად შემიძლია შევიყვანო ნებისმიერი ადამიანი ნებისმიერ დროს და მიუხედავად ყველაფრის ახლა პანდემიიდან გამომდინარე ამ ეტაპზე, როდესაც მართლა თავდადებით დამხმარე ტექნიკური პერსონალი აიყვანეს იქიდან გამომდინარე, რომ ვერ წუდებოდნენ ამ პროცესებს, მოგეხსენებათ, ცვლების შორის გარკვეულწილად უნდა მოხდეს განიავება, აი ეს ყო დასველი წესით დასუფთავება, საკმაოდ დიდი ჯაფა გადავიდა მოკლედ აი ამ ტექნიკურ პერსონალზე და ნამდვილად, რა ვიცი, მე მგონი ერთობლივად ვუმკლავდებით ამ პროცესებს და ძალიან კარგად ართმევენ თავს. ძალიან კარგი. ბოლო თემა, რომელთაც მინდა დავასრულო და რომელიც ძალიან აწუხებს ახლა ბავშვებსაც, მშობლებსაც, მასწავლებლებსაც, ეს არის ბოლოზარი, რაც სკოლასთან გაშორების, ასე რომ ვთქვათ, კბილწარე დღეებია. ტკბილი იმიტომ, რომ კიდე ცხოვრების ახალი ეტაპი დაიწყო და რთულია იმ მხრივ, რომ შორდები შენთვის ძვირფას პედაგოგებს, სკოლის კედლებს და შენს კლასელებს. რა მოხდება წელს? ნამდვილად, რა ვიცი, საინტერესო თემა არის და მთელი 12 წლიანი ნაგროვები მოლოდინები არის თითოეულ მოსწავლეებთან და არა მარტო მოსწავლეებთან, ასევე დამრიგებლებთან და ძალიან ესეთი თემა არის ასევე დირექტორებისთვისაც, რომ აი ამ მთელი 12 წლის ნაზარ დაფრთიანებულ ახალგაზრდებს უკვე გზას ულოცავენ უმაღლეს და ცხოვრების სხვა ეტაპებზე. როგითხრათ, დღის მდგომარეობით, ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, დიდად გასახარის ინფორმაცია მაქვს, მოგატყოებთ. ჩვენ გვაქვს რეკომენდაცია ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, აქაც დამოკიდებული ვართ ჯანდაცვაზე, თუ რა მდგომარეობს ჯანდაცვაზე, არა უბრალოდ პანდემიაზე, რა მდგომარეობა იქნება და შემდგომ უკვე ჯანდაცვის მიერ რეკომენდაციები. სამწუხაროდ ამბობენ, რომ მესამე ტალღას ველოდები. აი სწორედ აი ამ პროცესს დაემთხვა და რასაც ამბობდნენ, ფაქტიურად მოხდა კიდევაც აი ამ მაისის თვეში. საკმაოდ ქართულ და მდგომარეობა და ძალიან ბევრი ადამიანის და კარგი ადამიანის ანა კარგი განვიცადეთ, ასევე იყო ჩვენი პედაგოგებიც, რამოდენიმე ახლობლები და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ისევ ერთმანეთის ჯანმრთელობისთვის, ისევ ერთმანეთზე ზრუნვისთვის მაქსიმალურად რეფორმა წარმოგიდგენიათ, რომ არის ვთქვათ ახლა პანდემიაზე მორგებული და ბავშვებმაც რომ რაღაც ის დღე გამორჩეულად აღნიშნონ, მაინც რაღაც ფორმა მოძებნონ. ჩვენთვის დღეს მდგომარეობით ფიქრის რეჟიმი არის, რომ განვაახლოთ 13-დან სასწავლო პროცესი და დავიწყოთ საკლასო ოთახებში. კიდევ გვჩება რამოდენიმე კვირა, ასე რომ ვთქვათ, ის რომ დავასრულოთ სასწავლო პროცესი მე-12 კლასელებისთვის და
ფიქრობ ერთად გადაწყვიტავთ. შევჯერდებით საკითხებზე, რომლებიც რა თქმა უნდა არავისთვის არ უნდა იყოს სატკენი და საზიანო. მე მგონი ერთობლივად გამოგვივა ის ნაბიჯები, რომლის საშუალებასაც მოგვცემს მდგომარეობა და რა თქმა უნდა ქვეყანაში არსებული მდგომარეობა. დიდი მადლობა ქალბატონო მაია რომ გესტუმრეთ დღეს გადაცემაში. საინტერესო იყო მთელი წლის შეჯამება მოვახდინეთ ფაქტიურად ჩვენ. მე გპირდებით რომ არ დაგღლით წელს თუ კი რაიმე ისეთი განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი არ გამოჩნდება და იმედი მაქვს რომ განათლების სისტემა ჩვენი რესურს ცენტრი მუდმივად შეძლებს ახალგაზრდების მომავალზე იზრუნოს და ყველაზე მთავარი ჩვენი ბავშვებისათვის ეს არის სწავლა და სწავლის პროცესი რომ უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. ცოტა შეიძლება იმ ხარისხში ვერა ლოგიკურია როგორც ჩვეულებრივ რეჟიმში იყო ხოლმე, მაგრამ მაინც ეს ძალიან კარგია. მადლობა თქვენ შრომისათვის. მე მინდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს რომ გადაცემის სტუმარი იყო ქალბატონი მაია ცქიტიშვილი ქალაქ ქუთაისის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსი. თქვენ უყურებთ გადაცემას პოლიტიკურ რუკას ნინო ნებიერიძესთან ერთად და შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს ზუსტად საღამოს 7 საათზე.